გამარჯობა, მე ვარ ნიკო და ეს არის პოდკასტების სერია გამონათქვამები და წერილები. დღეს კი თქვენ ამ პოდკასტში მოისმენთ ჩარლზ ბუკოვსკის გენიალურ წერილს ჯონსისადმი. შესავალი. ამერიკელი მწერალი ჩარლზ ბუკოვსკი და მისი შემოქმედება დღემდე არ კარგავს აქტუალობას და მკითხველში განსაკუთრებული მოწონებით სარგებლობს. მისი წერილი კი, რომელიც გამომცემელ ჯონ მარტინს ათეულობით წლის წინ მისწერა, საქართველოში არსებულ დღევანდელობას განსაკუთრებით მიესადაგება. 1969 წელს გამომცემელი ჯონ მარტინი ჩარლზ ბუკოვსკის შეჰპირდა, რომ სიცოცხლის ბოლომდე ყოველ თვეში $100 გადაუხდიდა, იმ პირობით თუ ის ფოსტაში მუშაობას თავს დაანებებდა და გახდებოდა მწერალი. 59 წლის ბუკოვსკი დათანხმდა და 1971 წელს თავისი პირველი რომანი „ფოსტა“ გამოსცა. 15 წლის შემდეგ ბუკოვსკიმ ჯონ მარტინს ეს წერილი მისწერა და ისაუბრა იმაზე, თუ რა ბედნიერი იყო, რომ თავის დროზე სამსახურს თავი დაანება. გამარჯობა ჯონ. მადლობა კარგი წერილისთვის. მე მგონი არ არის ცუდი ხანდახან გაიხსენო, თუ საიდან მოდიხარ. შენ იცი ჩემი წარსული. იმ ადამიანებსაც კი, რომლებიც ცდილობენ ასეთ ადგილებზე დაწერონ ან ფილმები გადაიღონ, არასწორად ესმით ხოლმე მათი არსი. ისინი ასეთ ადგილებს 9-დან 5-მდე ეძახიან. სინამდვილეში 9-დან 5-მდე არასდროს არ წარმოადგენს რეალობას. ლანჩზე შესვენებაც კი არ არის მსგავს ადგილებში. უფრო მეტიც, ხშირ შემთხვევაში სამსახურის შესანარჩუნებლად ლანჩსაც კი არ მიირთმევს ადამიანი. ამას დავუმატოთ ის, რომ ხშირად ზედმეტი საათები გიწევს მუშაობა და თუ ამის შესახებ დაიწიწუნებ, ყოველთვის არსებობს ვიღაც უბედური, რომელიც მზად არის შენი ადგილი დაიკავოს. გახსოვს ჩემი ძველი გამონათქვამი, მონობა არ გააუქმებიათ, უბრალოდ ყველა კანისფერს მოარგეს. ყველაზე მტკივნეული ის არის, რომ იმ ადამიანებში, რომლებიც სამსახურისთვის იბრძვიან, არა იმიტომ, რომ მათ ეს სამსახური მოსწონთ, არამედ იმიტომ, რომ უარესი ალტერნატივის ეშინიათ, სულ უფრო იკარგება ადამიანობა. ადამიანები ცარიელდებიან, შეშინებული და დამჯერი გონების მქონე სხეულებს წარმოადგენენ. მათ თვალებში ფერი იკარგება, მათი ხმა მახინჯდება, სხეულიც და თმაც, ფრჩხილებიც და ფეხსაცმელი, ყველაფერი. ახალგაზრდა რომ ვიყავი, ვერ ვიჯერებდი, რომ ადამიანები მზად არიან თავისი სიცოცხლე ასეთ პირობებში გაატარონ. ასაკში შესული კვლავ ვერ ხვდები. რატომ აკეთებენ ამას? სექსისთვის? ტელევიზორში გამოსაჩენად? ავტომობილის თუ გადასახადების გამო? ბავშვების გამო? ადრე, როდესაც საკმაოდ ახალგაზრდა ვიყავი და სამსახურს ხშირად ვიცვლიდი, ჩემს კოლეგებს სულელურად ვეუბნებოდი, ჰეი, ბოსი შეიძლება ნებისმიერ წამს შემოვიდეს და სამსახურიდან გაგვათავისუფლოს. ვერ ხვდებით ამას? ისინი უბრალოდ მიყურებდნენ. თითქოს ისეთ რამეს ვამბობდი, რომლის გაგებაც არ სურდათ. დღეს ინდუსტრიაში მასიური შემცირებებია. ასეულობით ათასის შემცირებაში ხვდება და მათი სახეები გაშტერებულია. ამაში 38 წელი ჩავდე. ეს არ არის სწორი. არ ვიცი რა გავაკეთო. მონებს არასდროს უხდიან იმდენს, რომ გათავისუფლდნენ. უხდიან იმდენს, რომ გადასარჩენად ეყოთ და სამსახურში დაბრუნდნენ. მე ამ ყველაფერს ხედავდი. რატომ ვერ ხედავდნენ ამას ისინი? მე მივხვდი, რომ იგივე წარმატებით შეიძლება უსაქმური ან ლოთი ყოფილიყავი. არ ჯობია თავიდან ასეთი იყო, ვიდრე იქამდე სხვა მიგიყვანს. ლოდინს რა აზრი აქვს? თავის დროზე ამ ყველაფრის საწინააღმდეგო დიდი ზიზღით დავწერე.
ძალიან დიდი შვება იყო ამ სისტემიდან გამოღწევა და ახლა ეგრეთ წოდებული პროფესიონალი მწერალი მქვია. მას შემდეგ რაც ამ საქმეს 50 წელი დავუთმე, მივხვდი, რომ სისტემის გარეთ კიდევ ბევრი საზისხარი რამ არსებობს. მახსოვს, ერთხანს ნათურების კომპანიაში შემფუთველად რომ მუშაობდი. მეორე შემფუთველმა უეცრად მითხრა, არასდროს ვიქნები თავისუფალი. ამ დროს ახლო-მახლო ერთ-ერთი უფროსი სეირნობდა და ამ სიტყვების გაგონებაზე სიცილი მორთო. ის სიამოვნებას იღებდა იმ ფაქტისგან, რომ ეს ადამიანი მთელი სიცოცხლე ხაფანგში გაატარებდა. ის რომ გამიმართლა და მსგავს ადგილს თავი დავაღწიე და არ აქვს მნიშვნელობა თუ რამდენი დრო დამჭირდა გათავისუფლებისთვის, თავისუფლება უდიდესი ბედნიერების მომტანი გახდა ჩემთვის. სასწაულებრივი ბედნიერების. ახლა მე ასაკოვანი გონებით და ასაკოვანი სხეულით ვწერ. ასაკში, რომელშიც უმეტესობა ადამიანი ამ საქმეზე უარს იტყოდა. თუმცა რადგანაც გვიან დავიწყე, ვფიქრობ ეს საქმე უნდა გავაგზელო. და როდესაც სიტყვები მღალატობენ და კიბეზე ასასვლელად დახმარება მჭირდება და ერთმანეთისგან ბეღურასა და სკრეპს ვეღარ ვარჩევ, მაინც ვგრძნობ, რომ ყოველთვის მემახსოვრება, თუ როგორ დავამარცხე კატორღა და მივაღწიე იმას, რომ ღირსეულად მომკვდარიყავი. ცხოვრების მთლიანად არ განიავება ღირსშესანიშნავ მოვლენად მეჩვენება. შენი ბიჭი ჰენკი. დასასრული. მადლობა რომ გვისმენთ. მომავალ შეხვედრამდე.